მინდა შევეგო მეორე საკმაოდ წარმატებულ პროექტს, ეგრეთ წოდებული იპოთეკური სესხის დაფარვის პროგრამას. გრძელვადიანი საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფით მიზნით სახელმწიფოს მიერ ერთჯერადი ფულადი დახმარება გაიცემა იმ დევნილ ოჯახებზე, რომლებიც 2018 წლის 1 იანვრამდე იპოთეკური სესხით შეძენილი აქვთ, რომელთაც შეძენილი აქვთ სახლი, ბინა და ეს ქონება არის მათთვის ერთადერთი. იპოთეკური სესხის დაფარვისთვის ფულადი დახმარების მაქსიმალური ოდენობა არის 20000 ლარი. ამ ეტაპზე დევნილთა და განსახლების სამინისტროს სესხს 100 დევნილ ოჯახს დაუფარავს. განცხადების მიღება აქაც 10 იანვრიდან დაიწყო და 12 თებერვლამდე გაგრძელდება. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ დევნილებს გააქტიურდნენ და შეავსონ განაცხადები, პროექტი საქართველოს მასშტაბით ხორციელდება. ამ ორ მიმართულებასთან დაკავშირებით ნებისმიერი ინფორმაციის მოძიება დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ სამინისტროს შესაბამის ვებგვერდზე.